მიმდინარე კვირას კალიფორნიაში წლის მთავარი კინემატოგრაფიული მოვლენა ოსკარების დაჯილდოება გაიმართა, რომელზეც პრინციპში მოსალოდნელი იყო, რომ კრისტოფერ ნოლანმა, ლეგენდარულმა რეჟისორმა და მისმა ახალმა ფილმმა, შეიძლება გარკვეულწილად მას შედევრს უწოდოთ, ოპენჰაიმერმა მოხვეწა მის ყველაფერი, 7 ოსკარი წამოიღო ერთბაშად, რაც ძალიან კარგი შედეგია. ფილმიც შესაბამისი იყო და შესაბამისად ძალიან კარგი არის, რომ ეს ასე მოხდა. თუმცა თავად ეს ფაქტი ნაკლებად საინტერესოა ტექნოლოგიურ გადაცემაში, უფრო საინტერესო არის ის ფორმატი, რომელიც კრისტოფერ ნოლანმა ამ ფილმისთვის აირჩია და ეს ფორმატი არის IMAX-ი, ის არის ეს ფილმი არის გადაღებული 70 მმ-იან ფირზე, რომელიც IMAX-ის შოუ IMAX-ის უნიკალური ტექნოლოგიაა და ეს არის, როგორც კრისტოფერ ნოლანი ამბობს, ოქროს სტანდარტი, რომელიც სპეციალურად ამ ფილმისთვის შეარჩია მან. ხო, ნოლანი იმასაც ამბობს, რომ ოპენჰაიმერი შეუძლებელი იქნებოდა სხვა სტანდარტით გადაღებულიყო, რადგანაც IMAX-ი იმ ავთენტურობას გადმოსცემს, რომელიც ამ ფილმს სჭირდებაო. თავად, რა თქმა უნდა, ამ სტანდარტის მნიშვნელობაზეც უნდა ვისაუბროთ და ახსნა თუ რატომ არის ის ასეთი გამორჩეული. პირველ რიგში უნდა ვახსენოთ, რომ IMAX-ი არის კომპანია, IMAX corporation-ი, რომელიც კანადაშია დაფუძნებული და თავად ეს სტანდარტი ახალი სულაც არ არის, 1970-იანი წლებიდან იღებს იგი სათავეს და მთავარი სხვაობა ტრადიციულ კინოთეატრებსა და IMAX შორის არის ძირითადად უფრო მეტად ფორმატთან დაკავშირებით. IMAX-ის ფორმატი არის გაცილებით უფრო მაღალი და შედარებით ოთხკუთხედური ფორმის, ვიდრე მაგალითად ტრადიციული კინოთეატრის 35 მმ-იანი სტანდარტი, რომელიც ყველაზე გავრცელებული იყო მსოფლიოს მასშტაბით. აქვე ასპექტზეც უნდა ვისაუბროთ. ჩოულებრივი კინოთეატრის შემთხვევაში თუ ასპექტი ძირითადად არის 16:10-ზე, IMAX-ის შემთხვევაში ეს არის 1.53:1-ზე ან 1.91:1-ზე, ანუ ძალიან უცნაური და უნიკალური ასპექტი აქვს და სწორედ ამიტომაც არის, რომ IMAX-ის კინოთეატრებში ეკრანი არის ხოლმე ძირითადად ოთხკუთხედური და ძალიან მაღალი, უზარმაზარიც კი შეიძლება ითქვას. აქვე ისიც უნდა ახსენებთ, რომ მას მხოლოდ და მხოლოდ კადრის ფორმა არ გამოარჩევს, ეკრანებიც რა თქმა უნდა სხვანაირი ზომის არის ჩვეულებრივი კინოთეატრებისგან განსხვავებით და ასევე კიდევ სხვა განსხვავებული ნიშანთვისებებიც გამოარჩევს IMAX, რის გამოც ნოლანმი და სხვა რეჟისორები სწორედ ამ სტანდარტს უწოდებენ ოქროს სტანდარტს. კი, დავიწყოთ ფირით. მოკლედ, ფირი IMAX-ში არის 15 ნახვრეტის მქონე 75 მმ-იანი ფირი, რაც დაახლოებით 10-ჯერ უფრო დიდია ვიდრე ჩვეულებრივი 35 მმ-იანი სტანდარტი, რომელიც ჩვეულებრივ ფილმებში გამოიყენება ხოლმე, რაც ცხადია, ფირის ზომა განაპირობებს უშუალოდ ფილმის გაფართოებასაც. თუ ჩვეულებრივი საუკეთესო კამერები, როგორც წესი ციფრული კამერები ამ შემთხვევაში იღებენ 4K გაფართოებაში, IMAX-ის კამერებს შეუძლიათ 18K გაფართოებაში გადაღება, რაც აისახება მოგვიანებით უკვე ეკრანის ზომაზე. უშუალოდ ფილმიც უფრო გადიდებულია, უფრო განიერია და კიდევ ერთ საინტერესო თვისება, რომელიც უშუალოდ IMAX-ის პროექტორს აქვს, არის ის, რომ ფირი გადის მან ჰორიზონტალურად, რაც ასევე დამატებითი თვისება არის და ფილმი, რომელიც IMAX-ის IM პროექტორში გადის, არის სხვანაირი. როცა საპირწონეთ ამისა, მეორე მეთოდი არის ვერტიკალური და ვერტიკალურში ვიცით, რომ სხვანაირად გადაადგილდება. თუმცა ვერტიკალურია უფრო გავრცელებული ფორმატი და IMAX-ზე პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ ის ყველაფრით იშვიათია ფირით დაწყებული კამერები დამთავრებული, დიახ, IMAX-ისთვის ფილმის გადასაღებად სპეციალური კამერები უნდა მოიძიოთ, რომლებიც ძალიან ძვირი ღირს და როგორც ნოლანი ამბობს, ოპენჰაიმერის წარმოების ხარჯებში ერთ-ერთი ყველაზე მაღალი ხარჯი სწორედ ამ კამერების მოძიება იყო. აქვე უნდა ვისაუბროთ, რა თქმა უნდა, ეკრანის ზომაზეც, რა საჭიროა იმისათვის, რომ კინოთეატრი ჩაითვალოს IMAX-ის კომპანიის მიერ ვერიფიცირებულად, ეს არის მისი ზომა. საშუალოდ არის ხოლმე 3-ჯერ უფრო დიდი, ვიდრე ჩვეულებრივი ეკრანი, მაგრამ ხშირად საშუალოზე გაცილებით უფრო დიდიც კი გამოდის. მაგალითად, შტუტგარტში არის ერთი ეკრანი, რომლის ზომაც შეადგენს 18-22 მეტრს. ამ ფართობით შეიძლება ითქვას, რომ ეს ეკრანი უფრო დიდი ზომისაა, ვიდრე ჩვეულებრივი კინოთეატრების საერთო მთლიანი დარბაზის მოცულობაც კი შესაბამისად ხედავთ, რომ ამ მიმართულებითაც IMAX-ი გამორჩეული და საკმაოდ უნიკალურია. ცხადია, ეკრანი მდებარეობს დარბაზში და თუ ეკრანი არის გამორჩეული და ამ ხელა შესაბამისად დარბაზი სხვანაირად უნდა იყოს მოწყობილი. რაც გამოარჩევს IMAX-ის დარბაზებს სხვა დარბაზებისგან არის აუდიო სისტემა. დაკიდებული არის დინამიკები ჭერზე ისე, რომ ყველა ადამიანი, რომელიც კინო ეკრანში ზის, მიუხედავად
ვთქვათ, მის ადგილისა ერთნაირად შეიგრძნობს იმას თუ რა ხდება ფილმში და სწორედ შეგრძნება, ანუ immersion-ი არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რაღაც, რაც გამოარჩევს რეალურად IMAX-ს. ძალიან ხშირად კინო პროდიუსერებს, რეჟისორებს მოყავთ მაგალითი, რომ თუ პირობით ფილმში ბომბი ფეთქდება, ადამიანმა კი არ უნდა გაიგოს ხმით, რომ ბომბი აფეთქდა, არამედ უნდა შეიგრძნოს და ადამიანმა კი და ამ ადამიანმა, რომელიც ახლა ჩვენს ეკრანებზე ჩანს, კრისტოფერ ნოლანმა პირდაპირ გაგებიდაც გააკეთა ეს, რადგან ცხადი ოპენჰაიმერი ბომბის აფეთქების გარეშე ვერ გამოვიდოდა და იმ ადამიანებმა, რომლებმაც IMAX-ში ნახეს ოპენჰაიმერი, ჩვენი ჩათვლით, შეგვიძლია დავადასტუროთ, რომ შეგრძნება, რომელიც მივიღეთ იმ მომენტში და საერთოდ ოპენჰაიმერის ხილვისას იყო უბრალოდ არ ამკობნეული და ძალიან სასიამოვნო. ნამდვილად, ეს იყო განუმეორებელი შეგრძნება, რომლის, ასე ვთქვათ, რეპლიკაცია ვერც smartphone-ით, ვერც კომპიუტერით უბრალოდ შეუძლებელია, რადგანაც მსგავსი აუდიო სისტემა ალბათ სახლში არავის არ აქვს. კიდევ ერთი რამ, რაც სახლში ალბათ არავის არ აქვს, ეს არის თავად IMAX-ის კინოთეატრის აკუსტიკა, რომელიც ალბათ აუდიო სისტემას უჭერს ხარს, იქვე ჩამონტაჟებული ვიბრაციის გამომცემი სპეციალური მოწყობილობები, რომლებიც უზრუნველყოფენ, რომ მთელი ფილმის განმავლობაში თუ კი მაგალითად თვითმფრინავი მიფრინავს, ვიბრაცია ტანში შევიგრძნოთ და აგრეთვე ძალიან მნიშვნელოვანი არის სავარძლები, რომლებიც აგრეთვე უცნაური უცნაური ფორმის და კომფორტულობის არის და მათი განლაგება ჩვეულებრივ კინოთეატრებში თუ კი დახრის კუთხე არის ჩვეულებრივი, ასე ვთქვათ, IMAX-ის კინოთეატრებში დახრის კუთხე უფრო მეტად ექსტრემალურია და ამერიკაში ზოგიერთ კინოთეატრში ფაქტობრივად ციცაბო კედელის მსგავსი იმართება, რადგანაც როდესაც ადამიანი ზის, მის წინ გამოსახულებას არაფერი არ უნდა ჩრდილავდეს, სწორედ ასე აქვთ წარმოდგენილი IMAX-ში. ეს რა თქმა უნდა ხარჯებს ზრდის, ასეთი კინოთეატრის მოწყობა უფრო ძვირია და თანაც ფართის ბევრი იკარგება, მაგრამ საბოლოო ჯამში გამოცდილება, რომელსაც მომხმარებლები იღებენ, ხშირად ყველაზე მაღალი დონისა და სწორედ ამიტომაც არის, რომ IMAX-ის ბილეთი ხშირად ორჯერ და სამჯერ უფრო ძვირი ღირს, ვიდრე ტრადიციული ჩვეულებრივი კინოთეატრის. კი, როგორც დასწრეში ვახსენეთ, IMAX-ის ერთ-ერთი მთავარი ხიბლი არის მისი ფირი. ფირიდან გამომდინარე, მარტო ფირით რო ყოფილიყო ფილმების ჩვენება, ეს უბრალოდ კომერციულად არამომგებიანი პროექტი იქნებოდა, რადგან ძალიან ცოტა კინოთეატრს აქვს საშუალება იმისა, რომ რეალურად იჩეჯოს ჩამოსათვლოს რეალურად და გამოუშვას, იმიტომ რომ ფირი შეიძლება რამდენიმე კილომეტრის სიგრძის იყოს, ანუ რამდენიმე ასეული კილოგრამის წონის და ასე შემდეგ, როცა წელიწადში შეიძლება 50-60 ფილმი გადიოდეს, უბრალოდ ვერ აჩვენებ ყოველას ასეთი ფირი. შესაბამისად, IMAX-მა გამოუშვა ციფრული ვერსია საკუთარი, როგორც პროექტორების, ასევე უშუალოდ ფილმების. ციფრული ვერსია უფრო ხელმისაწვდომია, უფრო პოპულარულია სოფლიოში, რადგან მისი მონტაჟი და გამოყენება უფრო იაფია და უფრო მარტივიც არის. საქართველოში სწორედ ციფრული ვერსია გვაქვს და არც ის მექანიკური, რომელიც ფირით იმართება. მექანიკური არის მხოლოდ 30 კინოთეატრში სოფლიოში, ძირითადად ამერიკის შეერთებულ შტატებში კონცენტრირებული, რაც ნუ უბრალოდ ფასით აიხსნება ეს ყველაფერი. ცხადია, გამოცდილება უკეთესია, სხვანაირია, მაგრამ ძალიან ცოტა კინოთეატრს აქვს სოფლიოში იმის საშუალება, რომ ეს ფირი შეიძინოს, აჩვენოს და ასე შემდეგ. IMAX-ს ლაზერი ქვია ტექნოლოგიას, რომელიც გამოიყენება ციფრულ IMAX-ში და რეალურად ძალიან დიდი სხვაობა არ არის, მაგრამ თავად ფაილი, რომელსაც უჩვენებს, ან თავად ფილმი არის ცხადია ფაილი და არ არის ფირზე აღბეჭდილი. შესაბამისად, გამოსახულება ოდნავ არის განსხვავებული, მაგრამ საბოლოო ჯამში IMAX-ის სტანდარტი, ის სკამები, აუდიო სისტემა და ეკრანი და ყველაფერი ეს, რაც ამ გამოსილებას მოყვება, საბოლოო ჯამში ამ სტანდარტს მაინც ქმნის იმათ, რასაც კრისტოფერ ნოლანი და სხვა რეჟისორები უწოდებენ ოქროს სტანდარტს. შესაბამისად, დღესდღეობით ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით არაფერი არ არის იმაზე უკეთესი, ვიდრე წახვიდე კინოში და IMAX-ში ნახო ფილმი, რომელიც IMAX-ის კამერით სპეციალურად IMAX-ისთვის არის გადაღებული.